თავისუფლება და ინდივიდუალიზმი გამოფენა სახელწოდებით ორი მხარე თანამედროვე ხელოვნების სივრცეში დღეს გაიხსნა. თამარ ბოჭორიშვილმა და რაიმონდა სერეკეიტემ საკუთარი ნამუშევრების სივრცის ორიგინალური ათვისებით გამოფინეს, რაც დამთვალიერებელს გარესამყაროს მოვლენების საკუთარი პრიზმიდან ინდივიდუალურად აღქმის საშუალებას აძლევს. ქართველი და ლიტველი ხელოვანების ნამუშევრების გამოფენა თავისუფალი პროექტების კონკურსის ფარგლებში მიმდინარეობს და 4 ივნისამდე გაგრძელდება. ნამუშევრები სხვადასხვა მედიაშია შესრულებული, არის უკვე როგორც გითხარით GIF ანიმაცია, არის ობიექტები, არის გრაფიკული ნახატები, მაგრამ ეს მთლიანობაში ქმნის ერთ მხატვრულ კომპოზიციას. მე ვაკეთებდი GIF ანიმაციებს და ერთ-ერთი ნამუშევარი, რომელსაც ქვია გაცორე არსაით, ეს არის ადამიანის ფიგურა, რომელიც ნოცურავე ადამიანი, რომელიც უცხვეთ რეჟიმში, ასე ვთქვათ, მოქმედებს, მაგრამ არ იცვლის მიმართულებას. ეს არის საოცრად გრძნობების ექსცენტრიზმი იგრძნობა ამ გამოფენაში, კერძოდ თამარ ბოჭორიშვილის ნამუშევარში. მიგვანიშნებს პრინციპულად გრძნობებზე, უშუალოდ გრძნობებზე აქცენტი გაკეთებული, თავისუფლებაზე, ადამიანის თავისუფალ ნებაზე და ყველა ნახატი ამაზე მეტყველებს.